Amazing grace, how sweet the sound that saved a wretch like me. I once was lost, but now I'm found, was blind, but now I see. Let future generations understand the burden and blessings of freedom. Let them say we stood where duty required us to stand. ცივი ომის დასრულება და საბჭოთა კავშირის დაშლა ძირითადად რონალდ რეიგანის პრეზიდენტობასთან ასოცირდება, რითაც მისი მომდევნო პრეზიდენტის ჯორჯ ბუშის უფროსის როლი პრაქტიკულად სრულად ნიველირდება ხოლმე. მაგრამ რომ არა ბუშის პრაგმატული რეალიზმის მიდგომა და მისი პერსონალური პოზიტიური კონტაქტები, გაურკვეველი დარჩებოდა მოხდებოდა თუ არა კომუნისტური პოლუსის მშვიდობიანი და უსისხლო დემონტაჟი. If it is possible, I want to continue to build a lasting basis for US-Soviet cooperation for a more peaceful future for all mankind. რეიგანის ვიცე-პრეზიდენტობიდან მოყოლებული ჯორჯ ბუშს საბჭოთა კავშირის ლიდერ მიხეილ გორბაჩოვთან კარგი ურთიერთობა ჩამოუყალიბდა, რამაც შემდგომში ვაშინგტონი მოსკოვის ურთიერთობების ხასიათი განაპირობა. ბუშის ადმინისტრაციის პოლიტიკა მოსკოვის მიმართ სრულად იყო დაცლილი კონფრონტაციული რიტორიკისგან და მოწოდებული იყო თანამშრომლობის ფორმატების გაღრმავებაზე. მის ამგვარ დამოკიდებულებაზე სიმეტრიული პასუხი იყო გორბაჩოვისგანაც. 1991 წლისთვის შეიქმნა მდგომარეობა, როდესაც შეერთებული შტატები და საბჭოთა კავშირი კოოპერაციის საფუძველზე მსოფლიოში მშვიდობის, უსაფრთხოების, თავისუფლებისა და კანონის უზენაესობისთვის ერთად გაწევდნენ ძალისხმევას. შეცვლილ საერთაშორისო ეკვილიბრიუმს ბუშმა ახალი მსოფლიო წესრიგი უწოდა. Now we can see a new world coming into view. A world in which there is the very real prospect of a new world order. In the words of Winston Churchill, a world order in which the principles of justice and fair play protect the weak against the strong. 80-იანი წლების მეორე ნახევარში გორბაჩოვისეული ღიაობის პოლიტიკით, ეგრეთ წოდებული პერესტროიკით აღმოსავლეთ ევროპაში დაწყებული დეკომუნიზაციის პროცესის ტემპი მოულოდნელი აღმოჩნდა თავად თეთრ სახლისთვისაც. 1989 წელს ბუშის ვიზიტი პოლონეთსა და უნგრეთში პოსტკომუნისტური ქვეყნებისთვის ამერიკული მხარდაჭერის მესიჯი აღმოჩნდა, მაგრამ პრეზიდენტის გამოსვლებში არ გაჟღერებულა კომუნიზმისა და საბჭოთა კავშირის მიმართ კრიტიკა. ბუში თავშეკავებული აღმოჩნდა იმავე წლის ნოემბერში ბერლინის კედლის დანგრევით გამოწვეული სიხარულის მიმართაც, რამაც მის კონსერვატიულ მხარდამჭერებში აღშფოთება გამოიწვია. We've imagined it, but I can't say that I foresaw this development at this stage. No, I didn't foresee it, but imagining it, yes. When I talked about a Europe whole and free, we're talking about this kind of freedom to come and go. What you just said, that this is a sort of great victory for our side in the big East-West battle, but you don't seem elated, and I'm wondering if you're thinking I'm of elated, the problems. I'm just not an emotional kind of guy. Well, how elated are you? I'm very pleased. იგი პრაგმატული დიპლომატიით ცდილობდა მოსკოვის გაღიზიანების თავიდან არიდებას და მასთან არათუ საკონტაქტო ხიდების დაწვას, არამედ შემდგომი თანამშრომლობის გაღრმავებას. ჯორჯ ბუში ერიდებოდა გორბაჩოვის კონკურენტის ბორის ელცინის საჯარო მხარდაჭერას და უფრო მეტიც, იგი გორბაჩოვის მთავრობის შენარჩუნებასაც ცდილობდა. 1991 წლის 31 ივლისს მოსკოვში ვიზიტად მყოფმა ბუშმა ხელი მოაწერა ბირთვული განიარაღების საეტაპო შეთანხმებას, ეგრეთ წოდებულ სტარტს, ხოლო მეორე დღეს უკვე უკრაინის რადაშის სიტყვით გამოსვლისას მან მხარი დაუჭირა გორბაჩოვის ცენტრალურ ხელისუფლებას და საბჭოთა კავშირისგან დამოუკიდებლობის მსურველ რესპუბლიკებს სუიციდური ნაციონალიზმის უკუგდებისკენ მოუწოდა. ბუშის რადაში გამოსვლა კიევური კატლეტის სახელით შევიდა ისტორიაში, რომელიც ამერიკელ კონსერვატორთა კიდევ ერთი კრიტიკის ობიექტი გახდა. ჩვენ მხარს ვერ დაუჭერთ მათ, ვისაც დამოუკიდებლობა სურთ, რათა გარდასული ტირანია ადგილობრივი დესპოტიზმით ჩაანაცვლოს. ეს არ დაეხმარება მათ, ვინც ეთნიკურ სიძულვილზე დაფუძნებულ სუიციდურ ნაციონალიზმს აღვივებს.
ჯორჯ ბუშის დიპლომატიური რიტორიკა მხოლოდ მაშინ შეიცვალა, როდესაც შედეგი საბოლოოდ დადგა. საბჭოთა კავშირის საბოლოო დაშლიდან მხოლოდ ერთ თვეში, 1992 წლის იანვარში, კონგრესში ყოველწლიური მოხსენებისას ბუშმა განაცხადა, რომ კომუნიზმი მოკვდა და ცივი ომი შეერთებულმა შტატებმა მოიგო. But the biggest thing that has happened in the world, in my life, in our lives, is this. By the grace of God, America won the Cold War. ცივი ომის დასრულების გარდა ჯორჯ ბუშმა საერთაშორისო არენაზე სხვა სამხედრო პოლიტიკური ნაბიჯებიც გადადგა, რომელიც ამერიკაში წარმატებულად შეფასდა და პრეზიდენტის რეიტინგი საგრძნობლად გაზარდა. პირველი მათგანი 1999 წელს პანამაში ამერიკული სამხედრო ინტერვენცია ოპერაცია სამართლიანი საქმე გახდა, რომელმაც პანამაში ძალაუფლება ჩამოართვა დიქტატორ მანუელ ნორიეგას და ნარკოტრაფიკინგში თანამონაწილეობის ბრალდებით ამერიკულ მართლმსაჯულებას გადასცა. მიუხედავად საერთაშორისო საზოგადოების მიერ საერთაშორისო სამართლის დარღვევის გამო სამხედრო ინტერვენციის დაგმობისა, მის განხორციელებას ამერიკული ორპარტიული მხარდაჭერა გააჩნდა. 1991 წლის სამხედრო ოპერაცია უდაბნოს ფარი, იგივე სპარსეთის ყურის პირველი ომი გახდა მოვლენა, რითაც ჯორჯ ბუშმა მსოფლიოს თავი დაამახსოვრა. სადამ ჰუსეინის ერაყის მიერ კუვეიტის ოკუპაციაზე ბუშის ადმინისტრაციამ დიპლომატიური ხერხების ამოწურვის შემდეგ მილიტარისტული პასუხის გაცემა გადაწყვიტა. 100 საათიანი ამერიკული კონტრიერიში ერაყის შეიარაღებულ ძალებზე ნაყოფიერი აღმოჩნდა. Kuwait is liberated. Iraq's army is defeated. Our military objectives are met. Kuwait is once more in the hands of Kuwaitis in control of their own destiny. ომის მიმართ არსებობს ორმაგი კრიტიკა, კონსერვატიული და ლიბერალური. პირველი მათგანი ამერიკული მხარეს საქმის ბოლომდე დაუსრულებლობაში, ბაღდადის აუღებლობასა და ჰუსეინის რეჟიმის დატოვებაში ადანაშაულებს. ხოლო ლიბერალური კრიტიკა ხანმოკლე ომის ფონზე მის სამოქალაქო მსხვერპლის ოდენობას და ერაყის სამოქალაქო ნაგებობების, კვებისა და ენერგოინფრასტრუქტურის გამიზნულ დაბომბვას შეეხება. ჯორჯ ბუშს დიდი წვლილი მიუძღვის ისრაელ-პალესტინას შორის სამშვიდობო პროცესის დაწყებაში. 80-იანი წლების ბოლოს პირველი ინტიფადას შემდეგ ბუშის ზეწოლამ ებრაული მხარე აიძულა პალესტინასთან მოლაპარაკებებზე წასულიყო, რაც 1991 წლის მადრიდის კონფერენციაში გამოიხატა. მიუხედავად კონფერენციაზე კონკრეტული შედეგების მიუღწევლობისა, სწორედ იგი იქცა უკვე 1993 წელს ისრაელ-პალესტინის კონფლიქტის დასარეგულირებელი საკვანძო ოსლოს შეთანხმების წინაპირობად. ბუშისთვის დადებითად ფასდება ამერიკის მიერ 1992 წელს ბოსნიის ომში ჩაურევლობის პოლიტიკაც. ვაშინგტონში არსებობდა შიში, რომ კომპლექსურ ბალკანურ კონფლიქტებში ამერიკის ჩართვა მისთვის ახალი ვიეტნამი ექნებოდა. ამიტომ რეგიონში სიტუაციის დარეგულირების ტვირთი ვაშინგტონმა მის ევროპელ მოკავშირეებს გადააბარა. ამგვარი პოლიტიკის მიმართაც ამერიკელი კონსერვატორები კრიტიკულები აღმოჩნდნენ. ისინი თვლიდნენ, რომ ამერიკის დროული აქტიურობის შემთხვევაში თავიდან იქნებოდა არიდებული ის არნახული მსხვერპლი, რაც ომის შემდეგ წლებში ეთნიკურ წმენდებსა და გენოციდში გამოიხატა. ბუშის ადმინისტრაციის მიერ განხორციელებულმა ზემოთ აღნიშნულმა ქმედებებმა შეერთებულ შტატებს ვიეტნამის ომით დაკარგული სამხედრო პოლიტიკური პრესტიჟი აღუდგინა და გააჩინა ნიშნები იმისა, თუ როგორი მსოფლიო პოლიციელი ეყოლებოდა საერთაშორისო საზოგადოებას ახალ საერთაშორისო წესრიგში. My opponent won't rule out raising taxes, but I will, and the Congress will push me to raise taxes, and I'll say no, and they'll push, and I'll say no, and they'll push again, and I'll say to them, read my lips, no new taxes. ამდენადაც წარმატებული იყო ჯორჯ ბუში საერთაშორისო არენაზე, იმდენად წარუმატებელი იყო იგი შიდა პოლიტიკაში. მისი სუსტი წერტილი ეკონომიკა აღმოჩნდა. დემოკრატების მართვის ქვეშ მყოფმა კონგრესმა შექმნა ნარატივი, რომ პრეზიდენტი საგარეო საქმიანობების გამო ქვეყნის შიდა პრობლემებს მოწყვეტილი იყო. დემოკრატებმა აიძულეს ჯორჯ ბუში 1 ტრილიონი დოლარით გაზრდილი საბიუჯეტო დეფიციტი გადასახადების გაზრდით შეემცირებინა, რაც ბუშისთვის მთავარი დარტყმა აღმოჩნდა. მან შეცვალა მისი მთავარი წინასაარჩევნო დაპირება და ამით საკუთარ კონსერვატიულ ამორჩეველს უღალატა. ამას დაემატა ისიც, რომ 80-იანი წლების დასაწყისში ამერიკულმა ეკონომიკამ რეცესია დაიწყო და ზედიზედ 3 წელი უმუშევრობის დონე იზრდებოდა. 1992 წლის საპრეზიდენტო კამპანიისას სოციო-ეკონომიკურ პრობლემებზე დასმულ შეკითხვაზე ბუშის არარელევანტურმა პასუხმა ცხადი გახადა მასსა და ამერიკული საზოგადოების მოთხოვნილებებს შორის კავშირის არარსებობა. ამ მოთხოვნილებებზე ადეკვატური რეაქციის მქონე უცნობ ახალგაზრდა პოლიტიკოსთან ბილ კლინტონთან საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხება ჯორჯ ბუშის პერსონისა და მისი პოლიტიკური კარიერის მიმართ შეურაცხმყოფელი მოვლენა აღმოჩნდა.
მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს, გამოგვეხმაურეთ კომენტარებში, ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ. ეს 42 პარალელია, გვიყურით.